ეს უნდა დაიმხალს, რომელიც მე ასე უმოწყალოდ ლანცხავს და მაგინებს. თქვენ ხართ ჩემზე კარგები და თქვენ ჩემზე მეტად ტკივაც ხვისი მდგომარეობა. აი იმ ადამიანებს, ვინც მე ამ მდგომარეობამდე მიყვანეთ, რომლებსაც შეგეძლოთ, რომ უბრალოდ გეთქვათ, რომ აი ესია და არ იცი ამის შესახებ და გეკითხათ მაინც და სულ არ მცხვერი ახლა ჩემი ცრემლების და ჩემი მდგომარეობის რა მდგომარეობაშიც ვარ და აი არ ვიცი რა, ხალხო არ შეიძლება ასე ადამიანების ლაწვა გინება და აზრზე მოდით. თუ ვინმეს რაღაცა უნებლიეთ ეშლება, დაელაპარაკე და უთხარი, თუ კარგი ადამიანი ხარ და ცოტა სხვანაირად მოაგვარე ეს სიტუაცია.